აი ნასწავლი ტრავმები გვაქვს ძალიან ბევრი. აი თითქოს აი ჩვენ მე პირადად შეიძლება ეს სხვა რაღაც ჩემ პრობლემები აქვს, მაგრამ აი ესეც დამემატა კიდე რაღაც ნასწავლი პრობლემები, რომლებიც შეიძლება პოტენციურად გქონდეს, იმიტომ რომ აი აქ და ამას და ამას ქონდა და ვიცით რომ აი ამ იდენტობის ადამიანებს ეს პრობლემები აქვს და ასე შემდეგ. და ესე, იცით რა ხდება? აი მაგას მერე ეძახიან ფსიქოლოგიაში და კომუნიკაციაში თვითრეალიზება წინასწარმეტყველებას. ანუ გიხდებათ ეს. ანუ ასე მოდის და შევეცადოთ რა, რომ აი სამყარო ჩვენი შევცვალოთ აქედან და აქედან იწყება მართლა სამყაროს შეცვლა და ყოველგვარი ზედმეტი მის გარეშე რაღაცა ემოციური რაღაც პათოსების და მის გარეშე მართლა დავინტერესდეთ ერთმანეთის აზრით გულახდილად რატომ ფიქრობს ის ასე სხვანაირად? რატომ არის ეს ესე? და არ აი ვეცადოთ რომ იქით-აქეთ ჩვენ ისინი ასე შემდეგ აი ამას მოვეშველათ. ანუ ყველგან ჩვენ ვართ, ყველგან ადამიანები ვართ, საბოლოო ჯამში დასალაგებელი გვაქვს. ჩვენს მეზობლებთან, ჩვენს ეზოში, ჩვენს ქუჩაზე, ჩვენს ქალაქში, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქვეყნის მეზობლებთან და ასე შემდეგ.